Փոցի ცენტრალურ კლინიკურს ავადმყოფოში каранტინი გამოცხადდა. Შეგახსენებთ, რომ ორი დღის წინ კლინიკაში 40 წლის ქალი მწვავე რესპირატორული ინფექციით გარდაიცვალა. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერის ნინო ლეფსაიას განცხადებით ლაბორატორიული გამოკვლევით გარდაცვლილი H1N1 ვირუსით არ იყო ინფიცირებული. მისი თქმით, ქალაქში მდგომარეობა სტაბილურია და კონტროლს ექვემდებარება. Карантинის გამოცხადება ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა მას შემდეგ, მომხსენებელი დაფიქსირდა შემთხვევა ქონდა სიკვდილიანობასთან, დაფიქსირდა ერთი შემთხვევა, როგორც ასეთ ლაბორატორიულად გამოკვლეული არ არის და ვერ ვიტყვით, რომ ეს იყო H1N1 ვირუსით, ეს იყო მწვავე პლემონიით გარდაცვლილი თალბეტონი. ამ ეტაპზე ქალაქში მდგომარეობა არის სტაბილური, ამბულატორიულად სულ მიმართვიანობა 52 კვირაზე არის 1427 პაციენტმა მიმართა და აქედან 38 არის ჰოსპიტალიზ ირებული, ხოლო მწვავე როგორც გართულებული ფორმით იყო 4 შემთხვევა. მდგომარეობა არის სტაბილური და არის საგანგაშო. მინდა მოუწოდო მოსახლეობას. პრეპარატს რაც შეეხება? რაც შეეხება პრეპარატს, ეს არის ანტივირუსული საშუალება ტამიფლიუ, რომელიც მომართვის შემთხვევაში ფორმაციით გაიცემა. უშუალოდ ჩართული არის სამში საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის საფუძველზე და კონტროლის ქვეშ ხდება ამ პრეპარატის გაცემა. და რისკის ქვეშ მყოფ ადამიანებზე უფასოდ ხდება? ეს არის პრეპარატი, რომელიც ფინანსდება სახელმწიფოს მიერ, ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. ეს არის ძირითადად გაიცემა პრეპარატი პენსიონერებზე, სოციალურად დაუცველ ფენაზე და ასევე ორსულებზე.